გამარჯობათ. ამიტომში განვიხილოთ პროგრამა ბელარ ჩედვაიცერი. პროგრამის საშუალებით ჩვენ შეგვიძლია გავიგოთ ჩვენი კომპიუტერის მონაცემები, ანუ მისი ინფორმაცია, აქ გვაქვს ლეკი დაუნლოდ, რის შედეგადაც მოხდება მის გადმოწერა. აი, გადმოწერილია, დავიწყოთ მის ინსტალაცია. Ახლა ინსტალაცია დასრულებულია და ინსტალაციის დასრულების შემდეგ გავიხსნის HTML ფორმატში ჩვენს კომპიუტერის მონაცემებს. თუ რა Windows-ი გვიყენიათ ჩვენ, ასევე რა ენაზე გვაქვს ის, რა ენაზეა მის ინტერფეისი და სხვადასხვა ჩვენს კომპიუტერში არსებული პროგრამის და ჩვენს კომპიუტერის მონაცემების პარამეტრებს გვიჩვენებს აი აქ. მოკლედ, საკმაოდ საინტერესო პროგრამაა, თქვენ სრულიად როგორ გამოიყენებთ მას. ვიდეომ დასრულებულია, ნახვამდის.